მოგესალმებით ჩემო მეგობრებო და არო სარხის სტუმრებო და არო სარხის გამომწერებო. ვიმყოფები თქვენთან ერთად ტარო სარხზე და ალბათ მეტყობა გახარებული ვარ ძალიან. დღეს მივიღე ძვირფასი საჩუქარი ჩემი ერთ-ერთი რიტონ გამომწერისგან, აი თაყვანისმის ნიშნად და რა ვიცი, ჩემი საუბრების მოწონების ნიშნად. მან გამოყადა თავისი აი ეს მოწონება, აი ასეთი ძვირფასი საჩუქრით, რომელიც აი არ ვიცი პირდაპირ როგორ გამოვხატო სიტყვებით. უნდა გაჩვენოთ, უნდა გაგიზიაროთ. ეხლა მოვხსენი აი ეს რაღაცა ცელოფანი ეკეთა და თქვენს თვალწინ მინდა რომ გავხსნა. აი არ გამიხსნია ჯერ, თქვენ თვალწინ უნდა დავათვალიერო. შეხედეთ რა სილამაზეა. ეს არის სალვადორ დალის შემოქმედების მიხედვით გამოშვებული ტარო, ტაროს დასტა. თითოეული არკანი არის აი ამ შესანიშნავი მხატვრის ნამუშევარი. ეს არის უძვირფასი, შეიძლება ითქვას ხელოვნების ნიმუშია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ვინც არ მინდა ხა დავასახელო, თვითონ მითხრა რომ არ მახსენოთო და ამიტომ არ დავასახელებ იმ ადამიანს. დიდი მადლობა ჩემო კარგო, დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა თქვენ და მინდა გისურვოთ დიდი წარმატებები და ბედნიერება პირად საქმეშიც და ყველა კარიერაშიც და ყველანაირად. დედა რასასწაულია, რას რამხელა წიგნი მოყვება ჯერ მარტო ნახეთ. რამხელა წიგნი მოყვება, ამას შეხედეთ. ეს წიგნი აქ არის განმარტებები, სავარაუდოდ, აბა ვნახოთ. განმარტებებია სავარაუდოდ. კი ბატონო. განმარტებები. ათიანის მონეტები, ნახეთ, როგორ არის წარმოდგენილი. ათიანის მონეტები. და აი ასეთნაირად არის ყველა არკანის განმარტება, ნახეთ, შეხედეთ. აი ცოტა მოუხერხებლად ვარ. ესე იგი, ეს არის ტაროს არკანების განმარტებების წიგნი, აი ესეთნაირად გამოიყურება. შესანიშნავი გამოშვება, შესანიშნავი ნაბეჭდია. ძალიან მაღალხარისხოვანი. სად არის ნაბეჭდილი ნეტა, რომელ ქვეყანაში? რაც შეეხება თვითონ დასტას, აბა ვნახოთ, ესე იგი, ჯერ შევხედო რომელ ქვეყანაშია დაბეჭდილი, აბა ვნახოთ. სად არის დაბეჭდილი? ინგლისი. მოკლედ რა აღრთოვანებული ვარ დღევანდელი ჩემი საჩუქრით. ეს რა დილა გამითენდა, ბედნიერი დილა. თქვენც ქონოდეთ ასეთი ბედნიერი დილა, ყოველი დილა ჩემო კარგებო და წარმატებულები ყოფილიყავით. ეხლა რაც შეეხება აი ეს დასტა მოვიღე. ულამაზესია. ულამაზესი რაღაც ესეთ ოქროსფერ ყუთში დევს. აბა ნახოთ. ვაუ, რალამაზია. რალამაზია. ათიანის მონეტები, ნახეთ. სალვადორ დალიმ როგორ დაინახა ათიანის მონეტები. ეს არის ბედნიერი არკანი. სხვათა შორის ძალიან მაცდური არკანია. ამ დიდი წარმატებით შეიძლება ადამიანს თავრუ დაეხოს წარმატებით, წარმატებისგან და შეიძლება ну ამ პარტავნებამეც იჩინოს თავი მასში, ხარსი ხარბე მიჩინოს თავი მასში და მოკლედ მენტალურად თუ არ არის განვითარებული ადამიანი, შეიძლება აი ამ ინფორმაციამ, აი ასეთმა სიტუაციამ შეიძლება დაღუპოს ადამიანი. აბა ნახოთ შემდეგი რა არის. ქურუმიქალი, ქურუმიქალი, ესეა, ესეთნაირად არის წარმოდგენილი. სალვადორ დალის თვალით დანახული ქურუმიქალი. ემოციური.
ემოციური თავის მხრივ მაინცდამაინც ბედნიერი არ არის. არ არის ბედნიერი, ფლობს რაღაც ისეთ ენერგიებს, ნათელ და შავ ენერგიებს, შეუძლია მაგიური ზეგავლენის მოხდენა ადამიანებზე და სიტუაციაზე. რაღაც აი ესეთი, აქ მისტიური ცხოველიც არის ფისოს სახით. ფისო ხო იცით, მისტიური ცხოველია, სათოთ კოსმიური ცხოველია ფისო. ფისოსთან ძალიან აუცილებელია კატასთან ძალიან კარგი დამოკიდებულება. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება კატის წამება. არავითარ შემთხვევაში, საერთოდ ზოგადად ცხოველის წამება არ შეიძლება და მოკლა და მით უმეტეს კატის. კატა არის მისტიური ცხოველი. კატის წყევლა გაგიგიათ ხო? ალბათ კატამიცის დაწყევლა ადამიანის და აი ამიტომ თქვენი შვილებიც გააფრთხილეთ, შვილიშვილებიც გააფრთხილეთ, რომ ფისოებს, კატებს და საერთოდ ცხოველებს მოეპყრან ძალიან კარგად. შემდეგ მაგი პირველი არკანი ტაროში. თვითონ სალვადორ დალია წარმოდგენილი თავის ავტოპორტრეტით. ჯერ თვითონ ისეთ როგორი სასიამოვნო დასაჭერი, აი თითოეული არკანი, რაღაც ასწავლია უკან პერანგი როგორი აქვს. სასწაულია. ეს არის იეროფანტი. ნახეთ როგორ არის წარმოდგენილი იეროფანტი. ეს არის ზეციური ძალების მფარველობა. ზეციური ძალების მფარველობა, მფარველი ანგელოზისგან და ზეციური მასწავლებლებისგან წამოსული აი ეს მინიშნებები, ნიშნები და ყური რომ უნდა დაუგდოთ აი ამას, სამყაროდან მფარველობა. ძალიან კარგი არკანია. ეს არის თასის მეფე. აი ასეთნაირად ჩანს თასების მეფე, რომელიც არის ბახუსის მოყარე, რომელიც არის არასაიმედო პიროვნება, რომელსაც ვერ დაეყნობა მაინცდამაინც ადამიანი. მისი ქვეცნობიერი არის ძალიან რაღაცნაირად დაბინძურებული, თავისი იცით რა, მისი ცნობიერება, მისი გონება, აი რაღაც ნეგატიური აზრებით ამ ადამიანს ნაკლებად უნდა ენდოთ. მე არ ვამბობ, რომ ბოროტია, არა, პირიქით კეთილია და ნუ არის ბახუსზე დამოკიდებული, ალკოჰოლზე დამოკიდებული, შეიძლება ან ნარკომანიც იყოს, შეიძლება ალკოჰოლიკი იყოს, შეიძლება მოსაწევზე დამოკიდებული. ამიტომ რომ გეტყვით ასეთი პიროვნება მიყვარხარ, არ უნდა დაუჯეროთ. შემდეგ ეს არის თასის რაინდი. თასის რაინდი სურვილი ქალის მიმართ. ქალისგან მოჯადოვებული ადამიანი, რომელიც მიაგელებს ცხენს და ეს არ არის ჩამოყალიბებული თავის გრძნობებში, რა თქმა უნდა, არ არის ჩამოყალიბებული და უნდა დააცადოთ, რომ დაღვინდეს, დააწყნარდეს, რაღაცა დრო გავიდეს და თუ იგივე აზრზე იქნება, მერე დაიჯერეთ, ხო? შემდეგ ეს არის შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, ეს არის უფრო კონფლიქტური სიტუაცია. როცა ადამიანები რაღაც უაზროდ კამათობენ, უაზროდ კინკლაობენ და სადაც საჭიროა რომ დასხდნენ უბრალოდ და დაილაპარაკონ რა, მშვიდობიანად ცივილიზებულად დაილაპარაკონ. შემდეგ ეს არის რვიანის, არა, ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები ძალიან სწორად არის წარმოდგენილი, ცხრიანის კვერთხები, რაც არის ადამიანის გასაკეთებელი, იმაზე იკავებს თავს. იმაზე იხევს უკან. ეს მისი გასაკეთებელია. სტაგნაცია ჩანს მისგან. სურვილი რომ გადადგას ნაბიჯი, მაგრამ არა, ვერ გამოსდის. ვერ გამოსდის და მის გასაკეთებელს სხვა აკეთებს. აი ეს ადამიანი კარგავს უბრალოდ შანსს და პერსპექტივას. ძალიან საინტერესო ინფორმაციებია. ძალიან ისეთი თვალნათლივი, ისეთი კარგი, აი პედაბირი იკითხება. შემდეგ ექვსიანის კვერთხები, კი ბატონო, აქ არის ინტუიციური მსვლელობა, ტრიუმფალური სვლა. ტრიუმფალური სვლა ინტუიციით, რაღაც რეფლექსურად, თითქოს რაღაცა ცრუ ინსტინქტები, თითქოს რაღაცა გატყუებთ, რომ აი ეს გზა არის შენთვის წარმატებული და მოდი იარე ამ გზით და მიდიხართ პირდაპირ ამ გზით. წინ არ იყურებით, არ საზღვრავთ ამ გზას, სად შეიძლება წაგიყვანოთ. აი ეს არის ეს არკანი, შვიდიანის კვერთხები. შემდეგი, აბა ვნახოთ რა არის შემდეგი. შეგახსენებთ ახლა, ვინც შემოგვესწრო აი ამ
ვიდეოში შეიძლება შუაში შემოგვესწრო ვიღაცა, მიმდინარეობს სალვადორ დალის დასტის მიმოხილვა. ხო, ესე იგი, ეს დასტა რვიანის თასები, აი აქ ჩანს, რომ პიროვნება უბრალოდ გადის ურთიერთობიდან, მისი დაბინდული გონება ჩანს აქ, დაბინდული გონება, მცდარი აზრი და მიდის, ნუ რაღაცა კარგი ამბისკენ მიდის, კარგი სიტუაციისკენ მიდის, ნუ ფიქრობს, რომ ამაზე უკეთესი სიტუაცია იქნება სხვასთან, სხვაგან, ვიდრე აქ არის. ეს ასე ფიქრობს. აი ეს არის რვიანის თასები. ძალიან საინტერესოა, ნახეთ, ადამიანი, კაცი, რომელიც მიდის აი ესე. ალა, მიატოვა თავისი შეყვარებული, არც იმას ფიქრობს, როგორ დატოვებს, ატირებულს დატოვებს, თუ როგორ დატოვებს, ესევე მიდის. შემდეგ ეს არის რამდენი კვერთხია? ხუთი კვერთხი. კვერთხების ხუთიანი, აქ არის ისეთი სიტუაცია, როცა რაღაცა არის გასარკვევი. გასარკვევი და დიალოგის გზით უნდა გაირკვეს. შემდეგ ოთხიანის კვერთხები არის წარმოდგენილი სასწაულად, ძალიან ლამაზად. აქ არის ზეიმი ფაქტიურად, მთელი ოჯახის, თქვენთან ერთად, სხვებიც ზეიმობენ. რაღაცის მიღწევა ჩანს, აი, და იცით რა არის, სტაბილური, რაღაც გაწონასწორებული, ჰარმონიზირებული რაღაცა სიტუაცია ჩანს. ეს სიტუაცია თქვენ უნდა შეინარჩუნოთ, უნდა განავითაროთ. ან შეინარჩუნოთ უკეთეს შემთხვევაში. შემდეგ, აი აქ, ძალიან დამაინტერესდა სხვათაშორის ეს სამიანის კვერთხები, ძალიან საინტერესო ვერსია მოგვაწოდა სალვადორ დალიმ. ეს არის სამიანის კვერთხები. მამრობითი და მდედრობითი სქესი არიან წარმოდგენილი აქ. მამაკაცი ვითომ გასულია ურთიერთობიდან, მაგრამ თან უკან ფეხი უკან რჩება ქალთან. სურვილი მისი. ეხლა რა არის აქ, რა ჩანს? ვითომ გადის ურთიერთობიდან, მაგრამ არა, თან აკვირდება ქალს, რომ აბა რას იცავს, აბა როგორ გამომეკიდება კუთში. აი ძალიან საინტერესო ვერსია, ძალიან. თან რომ აპირებს გასვლას, თან ეუბნება რომ უნდა გავიდე, ან ესე იქცევა, რომ ქალს გონია, რომ უნდა გავიდეს ეს. და ამ მამაკაც მოსწონს აი ეს ქალის წვალება, ასე ვთქვათ, ქალის ცრემლები მოსწონს და მერე დაბრუნდება და ასე. აი იცით რა არის, ძალიან ძალიან ისეთი ტკივნეული ურთიერთობები ყალიბდება ზოგჯერ სიყვარულში ქალსა და მამაკაც შორის. ორიანის კვერთხები. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ორიანის კვერთხები, ძალიან საინტერესოა აქ ესეთი სიტუაცია. ერთ კვერცხი, რომელზედაც დააყრდნობილია ეს ქალბატონი, მაგრამ მეორე კვერცხი ცოტა არ იყოს. არაჯანსაღია მისი ზურგი, მისი წარსული არაძლევს იმის საშუალებას, რომ გადადგას მყარად ნაბიჯი, უშლის ხელს თითქოს წარსულში მომხდარი რაღაცა მოვლენები. ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი. აქ არის მთელი 78 არკანი და 78 არკანის გაშიფრას კაი დრო და სჭირდება, სადღაც ალბათ 2 საათი. ასე რომ შემოკარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ამ დასტით საჯარო გაშლები. შეიძლება იქვას, მე დღესვე ჩავწერ, აი ცოტა ხანში ჩავწერ ვიდეოს, სადაც გამოვიყენებ აი ამ ჩემს ახალ ნაჩუქარ დასტას, ამ ძვირფას დასტას. მას დაუმოხტავ ჩემი ენერგიით და გავშალოთ. დარჩით ჩემს არხზე, მოიწონეთ ვიდეო, დალაიქეთ, ეს მოწონება დიდი მოტივაციაა ჩემთვის, რომ განვაგრძო კიდე ვიდეოების ჩაწერა და ვიყო თქვენთან ერთად. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, თუ მოგესურვებათ აი ამ დასტით, თუ გინდათ სხვა დასტით გავშალოთ, თუ გინდათ ოშოძენ ტაროს დასტით გავშალოთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით.
თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აქტუალური ვარ ჩემი დღევანდელი საჩუქრით. ისე მიყვარს, რა ვიცი. ბევრისთვის ალბათ ბევრს გაუკვირდება ალბათ, რომ აი ესეთნაირად გამოვხატა. ვიცით რა არის, ეს არის სამმაგად ძვირფასი ჩემს ერთი სხვივ რომ დამაფასეს, რომ დააფასეს ჩემი ეს მუშაობა. მეორე მხრივ, რომ მაჩუქეს ასეთი ძვირფასი და ტარო თვითონ მე ძალიან მიყვარს და მესამეც, რომ ეს თვითონ ეს არის ხელოვნების ნიმუში. თვითონ სალვადორ დალი ძალიან მიყვარს მისი შემოქმედება. დიდი მადლობა ჩემოკარგებო ჩემთან ერთად რომ იყავით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.